بامزیه خواه چون سکنه وازه میبزی باش چون شورا بامزیه دیریش دیریش پدر آبای وه وه خواه وه وه پدر آبایی هم میگیرم آه پدر آبایی آه گداو سیغا تا یک خوب باشتان گداو آ کوایده میدی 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 تاوی تاوی خیوان آشتا از دویا کتا اوبا بایدی گو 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 ولیت مودی سادامیانی خوش میلیارد قلاتوی مستره باد ها اوزا چه میکروبا قلاتوی مستره باد ها اوچی دوتی ها و اتیش اتیش اوچی؟ ها اوچی را اندرو ایسه ارجیر ایسه میبینید اتروان دو اوچی سا یه سا اوچی نبید قیلو اوچی باد اون هم نخواه تو عریش سر تبلی گوز تو عروی سری تو عرق عرپوشی دید عرپوشی سری خواهید ایسی او برای اوچونی رو میدگرد ارا پری هست ولی دمچامه زوخه رو قرمه دمچامه است خودم سای سالتی توزیز تویز مینه دا لیمونی تو ایکنه اما سون دکی در آقا چه بیم کلس آنو مودیز کتا را اون دایی که دکار پوچه؟ چیپ چیپسی دا چیم دی؟ آره رو دبخینه بیده اما سار بیده Pelo de meu patrão. Padre, papa. Padre, papa. Nunca tinha entrado a ver isso. Amor, e qual? A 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 qual? Yeah.
სნიკერსები აფიშეში იყო. და ჩემ შუტი და ეს იყო რაღაც ახალი, ხეთ ნაცი. ფისტით და თხილით. გავსი და მოცდაათი ვარი გადავიდა. Ну, Эвас, эти шоколады бита, где Эвас иса. Коэц, когда чипсы. Эти ми виде рахтебо. Там швидо бисят верпасебо. Аба я уковарт. Аба бурсан дебит. Зе амо бита. Ирол рикши. ეს ვიდეო მინდა დავიწყო მადლიერებით. თურმე რამდენი ადამიანის გულამდე მივიდა ხუშინდელი ჩემი სიტყვები. თურმე როგორ დროულად მითხრა სამყაროს ხმამ ჩემში, რომ თქვენამდე ეს უნდა მომეტანა. მე როცა მას ფიქრობდი, რომ იქნება ერთი ადამიანი მაინც იყოს მეთვის, ეს დაეხმარება თქო ეს ყველაფერი და კაცივით მეტი აღმოჩნდა. ძალიან მიხარა, რომ მითხარით რა გამაგებინეთ. იცოდეთ, რომ აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ შემთხვევით ამ ქვეყნად არაფერი არ ხდება. თუ ეგ ვიდეო შეგხვდათ, ზუსტად იმიტომ შეგხვდათ, რომ თავად სამყარო სულს უნდა ეთქვა, რომ ყველაფერი გამოვა და იმაზე კარგად ვიდრე გინდა ან წარმოგიდგინე. და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამდენი ადამიანის გულამდე და გონებამდე მოვიდა, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებსაც თვალები აქვთ და ვერ ხედავენ, ყურები აქვთ და არ ესმით. ანუ თუ შენამდე მოვიდა და შენ გულს ჩასწვდა ეს ყველაფერი, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ყურები გააქვს და გესმის და ეს უკვე ძალიან დიდი ბედნიერება. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, რომ მითხარით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი ადამიანები მიყურებთ, მიყვარხართ და ყველაფერი კარგად იქნება. არასდროს დაგვავიწყდეს. უშინდა მესიზმრა წუხე. წუხე კი ახლა გამოვიდა, მესიზმრა ერთი ადამიანი, რომელიც ცუდად მომეკცა. ამთან რაღაც ვცადე და არაფერი გამოვიდა, მაგრამ ცუდად მომეკცა მე კი არა. ცუდად მომეკცა ჩემ შვილს. ამ მისი ცუდი საქციელი შეხო ჩემ შვილს და ჩემთვის. ანუ მე როცა ცუდად მომეკცა, აი კიდე არაფერია. ადამიანი ჩემს მნიშვნელოვანია, ჩემ შვილს როგორ მოეკცა. კაცები მშრალი. დიდხანს ბრაზობდი და მე ვაპატიე. და ისე ვაპატიე, რომ დამავიწყდა კიდეც რაღაც მომენტში რა მოხდა. თუმცა რა თქმა უნდა, ურთიერთობა არ აღმიდგენი. ხოდა ისე და მე დამესიზმრა მის სახლში ვიყავი. და ზუსტად ვიცი, რომ დახმარება სჭირდება და ცხოვრებაში ძალიან საკმაოდ ცუდ და მძიმე პერიოდს გადის თავისთვის. ამათ თვითონ მისი ოჯახის წევრიც დამესიზმრა. ვიფიქრე ხო არ მივწერო თქო, მაგრამ არ მივწერი, იმიტომ რომ თუდა შეიძლება თვითონ მომწერს ალბათ. თუ საკმარისად და შეიძლება. დიდი მადლობა. ჩვენ ვართ უკვე 26000. ბუჟი საღამოს შემთხვევით შევხედე. შემთხვევით დავინახე და ძალიან გავბედნიერდი.
რა შეიძლება ადამიანს აპატიო. და გულში სიყვარული და გეკარგოს ეს საოცარი. ეს ან ცოტა შეუგე. მე შემსტიცნე რომ ეს არ შემწეობოდა. აკა მე ვნახე რა ხალხი ცდომაა. და მე ვამაყ ჩემი თავით რომ შემიძლია. და papa gida. თილას მწყური ახლა გიჟივით. უბრალოდ ესე მოყუდებით ვერც ამიტომ გურისეების გზნობა მეწება. აი ნელ-ნელა მე დავლეთყობა რა ვიცი. რომ ეძინა ორგანიზმს თუ რატო. აი ახალ გაუჩებულსა. ეხა მაგ ციკლის დასაწყისი და როგორ დასიებული მაგ სახე ხალხო ნახე. ამ სასწოს ამ დღეებში არ ვთქვი სანამ არ თავდება ყველაფერი, იმიტომ რომ მინიმუმ 500 გრამი და მაქსიმუმ 1 კილოთი მაჩვენებს ხოლმე მე და მე ვიცი ადამიანები რომ 3 კილოთიც კი მე საჩვენებს. ამიტომ არ მინდა მაშ იმის ყალობაზე ვამბროცა ყובה არის იდეალური, ანუ ზედმეტი არ გიჭამია და მაინც ბევრს გაჩვენებს, იმიტომ რომ ეს ყובהსთან არ არის კავშირში, სითხეს აკავებს ორგანიზმი ახალ. როგორც დასიებულია. არ მიდიდი არაფერი. მე თანთან ჩაცხრება დღის განმავლობაში, აი ცოტა თითებში ზგრძნობ ხოლმე შესიებას. და სხვათა შორის, რაც წონას ვიკლებ, უფრო ნაკლებად ვსივდები. Ну, რამდენი წონა გაკეთყობა, ეგეც ფაქტორი არის. რამდენად ვსივდები იმასთან. ადამიანებისგან არასდროს არ მჭირდება ხოლმე ტყუილი თავის. ანუ ადამიანებს უჭირს ხოლმე იმის აღიარება. რომ შეცდნენ და შეეშალნენ. მე არ მჭირდება ხოლმე მაგის აღიარება. უბრალოდ ნუ დამიმტკიცებს საპირისპიროს. უბრალოდ მითხარი, რომ შემეშალა. არც ბოდიში არ მინდა. უბრალოდ მითხარი, რომ იცი ნინი შემეშალა, მაგრამ მინდა რომ გზა ისევ შეთან ერთად გავაგრძელო. და всё, ექცემს ყველაფერი, ყველას გვეშლება. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, ადამიანს უნდა რაშენთან გააგრძელოს თუ არა. შენ მზად არის დაგკარგოს, ოღონდაც თავი ანუ როგორ თქვა? თავი შეინარჩუნოს და სახე და დაგკარგოს თუ მზად არის შენს გამო, რომ აღიაროს ის, რაც იყო, თქვას, ან თუ გიოთ არ თქვას, უბრალოდ სხვა რამის მტკიცება არ დაიწყოს. იმიტომ რომ ყველაფერში საშინაო ჩანს ხოლმე და იგრძნობა. ასევსით რაღაცები, ერთად ვერ დაამტკიცებ, მაგრამ ადამიანს რომ ნახავ და თვალებში ჩახედავ ზუსტად იცი, რაც ლოგიკურადაც ჩანს და ისედაც რაც ბოლოს ადამიანს ნახავს, თავში ჩახავს ზუსტად იცი, ხო? რა ესე იყო. მე ზუსტად არ დავიწყოთ მტკიცებას არაფრისას ხოლმე. უბრალოდ ავდგები ესე დროს და მივდივარ. მაგრამ აი ეს თვისება მაქვს, რა თუ ნახე რა ადამიანს უჭირს. ნებისმიერ დროს შემიძლია ამისთვის შევჩერდე. ხელი გაუწოდო. ალბათ ბევრი მოვერაფერი ვერ გაიგო რა ზე ვისაუბრე, მაგრამ არც იყო საჭირო რომ დეტალები იმის გაიგო, უბრალოდ თვითონ არც მიხვდებოდა ასე და ამ ბევრი ჩემი მაყურებელი, ანუ ბევრს გექნებოდა თავად სხვა შეკითხვის მომენტი. უბრალოდ ზოგ ადამიანს, ზოგჯერ ადამიანს გურჩენია მოუკვდეთ, ვიდრე
შეგვეშა. ხაცეს ეს წელი ძალიან ისეთი წელი იყო, კარმული წელია, ვამბობ, ენდა ძალიან ბევრი ინსაიტი მომიტანა ამ წელმა მე. და ძალიან კბილი და კარგია, თუმცა ბევრი რამე მასწავლა. და მაჩვენა. ამ ყოველთვის გიჟდები. ჭორი კანაფას სახეობიდან. კიამ გუშინ მთელი დღე იკავა თავი და ღამის ნახევარი ჩემს ლამპოში გაატარა. ძალიან დიდხანს შეიკავა თავი. მე კიდე როგორც ყოველთვის მეგონა, რომ შეიძლება. იმიტომ რომ მე ვარ ადამიანი, რომელიც სულიცდება, სულიცვლება, სულსწავლობს, სულითარდება და ადამიანი სხვებზე ცხოვრ თავისთავად გამომდინარე მსჯელობს. და ვერ წარმოვიდგენია, შეიძლება ადამიანი მთელი ცხოვრება ერთად ფულზე იდგეს, გაგება არ უნდოდეს, დანახვა არ უნდოდეს, სწავლა არ უნდოდეს, შეცვლა არ უნდოდეს, მაშინ როცა მდგომარეობა რომელშიც არის, მას აზიანებს და აზარალებს. ჩემში წარმოვიდგინე. რა ციტიერეთ? რაღაც არ თქვა რაფერი, ფაფა, ეხა წავალ დავწებია გაახსენდება. ყოველთვის ფიქრობ ინტერესთან დღეს ადრე უნდა მოვიდე სამსახურიდან. აი ნაჭერი შემოხვედრა, რა დღეს შეიძლება თევზი უყვარ ძალიან. სამი წელი ამაქ დიდი კოლები ხოლმე ცალია შეფუთაში. ცალ წავი და არ მიცინარა ფაქტია, რომ ძალიან მაგრია. Thank you.
ხელს არ უკეთებ და მე ტოვებ. Ну, ეგრე არ არის თაყაო შეობა მომდა. Если ты где-то ногами тебе
Ce tu caute, te gătui să nu șocări ala acu. Ce-n zăviza pe ce tu caute, te mergi, te gătui să șocări ala acu. Ili kao su čokoli su koji nije osjeti već skoli da je to ovdje ovakve. Sweet of peace, sweet of peace, sweet of peace, sweet of peace.